გაბრიელ ჯაბუშანური. ხარბი ყოფილ ხარ ცხოვრება. ჩამავჯეთ ჩაფიქრებული, გული ძველ საგონს შეება. წყალივით ჩამამიარეს სიყმაწვილისა დღეებმა. გავწირე ჩემი არხოდი, მშვიდობა მითხრეს კვდეებმა, ნაწყენ თვალ გამამაყოლეს სამშობლოს სიმაგრეებმა. თაში გაზრდილი ვაჟკაცი ბარში დამფარეს კვდეებმა. ხარბი ყოფილ ხარ ცხოვრება, შენ მადლიმც დაიწყებება. ყმაწვილ სულ ხინი მეგონე, შენ სხვა ყოფილ ხარ ვეება. მანამ ვიბრძოლებ სოფელო, სანამ გულს გამიხებება, წარფსაც ვერ შემახრევინებს ეგ შენი ჩემს კენტევება. არც შენ დაგითმობ სიკვდილო, თავს კიდევ გავიმხნევება, ერთი რომ ჩემიც არ მაგხვდეს. კლავს ისრ ვერ გამიხევება, ხალხმას თქვას, არხოტიონი სიკვდილსაც კიდევ შეება.